თუ გაინტერესებს რა განსხვავებაა სამოყვარულო, ნახევრად პროფესიონალურ და პროფესიონალურ ფოტოკამერებს შორის, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვისაა. ფოტოაპარატის შექმნის დღიდან აქტუალურია კითხვა: რომელი აპარატი იღებს უკეთეს ფოტოებს და რომელი აკმაყოფილებს ჩვენს მოთხოვნებს? თუ თქვენ არც ისე კარგად ერკვევით ფოტოკამერებსა და ფოტოს გადაღების პრინციპებში, ხოლო აპარატი გჭირდებათ მხოლოდ და მხოლოდ დაბადების დღეების, კორპორატიული საღამოების, მეგობრების და ოჯახის წევრების გადასაღებად ავტომატურ რეჟიმზე, ამ შემთხვევაში თქვენთვის კომპაქტური, ეგრეთ წოდებული სასაპნე ფოტოაპარატის საუსებით საკმარისია. მათ როგორ წესი არ აქვთ გადაღების დროს პარამეტრების ცვლილების შესაძლებლობა, თუმცა აქვთ კონკრეტული პროგრამები, რომლებიც ადაპტირებულია ამა თუ იმ სიტუაციისთვის. მაგალითად, პეიზაჟი, პორტრეტი, სპორტი, ბავშვები, ყვავილები, ღამის გადაღება და ასე შემდეგ. ბოლო დროს მსგავს აპარატებში სტანდარტული ფოკუსირების სისტემა მთლიანი ავტოფოკუსირების სისტემით შეიცვალა, ხოლო კორპუსზე განლაგებული ღილაკების ნაცვლად ახლა უკვე სენსორული ეკრანი გვხვდება. ასევე აქვთ HD ხარისხის ვიდეოს გადაღების შესაძლებლობა, გაფართოებით 16 შეფარდებული ცხრასთან. კამერებს ამავე დროს შეუძლია ფოტოს რედაქტირება და სხვადასხვა ეფექტების გამოყენება, მათ შორის წითელი თვალის ჩახშობის ეფექტი, შავ-თეთრი ფოტოს გადაღების რეჟიმი და სხვა. მათი ყველაზე დიდი პლიუსი: ისინი არიან მცირე ზომის და მათი ტარება შეგიძლიათ ყოველთვის, ყველგან. ამავდროულად, მათ შესაძენად გადახდილი თანხა თქვენს ბიუჯეტს საგრძნობლად არ დააზარალებს. ამ კლასის ფოტოაპარატებში უფრო პროგრამული და ვიზუალური განსხვავებებია, ვიდრე ტექნიკური. ასე რომ მიენდეთ გემოვნებას, რომელი აპარატიც უკვე კომფორტული და მოსახერხებელი იქნება თქვენთვის, თამამად შეგიძლიათ არჩევანი სწორედ იმ მოდელზე გააკეთოთ. თუმცა რა თქმა უნდა, რაც უფრო ახალია მოდელი, მით უფრო გაუმჯობესებულია მისი ტექნიკური შესაძლებლობები. ხშირად ინტერნეტ თუ რეალურ სამყაროში გაიგონებთ ფრაზას „სარკული კამერა“. ეს ნიშნავს საუკეთესო გამოსახულებას, თუმცა საქმე ასე მარტივადაც არ არის. როცა სარკული აპარატი გაქვს და იხდი საკმაოდ დიდ თანხას, შენი მიზანი არ უნდა იყოს ძვირიანი სათამაშოს ქონა. შენი ქმედება უნდა გულისხმობდეს, რომ გადაღების რაიმე გამოცდილება გაქვს, ან სურს ამ გამოცდილების მიღება. სხვა შემთხვევაში შესაძლოა ძვირიანი სარკული ფოტოაპარატით გადაღებული ფოტოები იმაზე ცუდი გამოვიდეს, ვიდრე ჩვეულებრივი ციფრული ფოტოაპარატით. დასაწყისისთვის, ის რაც ყველამ ვიცით, სარკულ ფოტოაპარატებს ეს სახელი ზუსტად კორპუსში ჩამონტაჟებული სარკის გამო ქვიათ. მათ აქვთ სიჩქარის დაყოვნების, დიაფრაგმისა და ხელით მართვის რეჟიმები, რაც საუკეთესო ტექნიკური შესაძლებლობაა ზუსტად ისეთი ფოტო მივიღოთ, როგორიც ჩავიფიქრეთ. პირველი, რის გამო სარკული ფოტოაპარატები გამოირჩევა მაღალი ხარისხის გამოსახულებით, ეს არის მატრიცა. რაც უფრო დიდია მატრიცა, მით უფრო ფართო დინამიკურ სპექტრს გვაძლევს, უზრუნველყოფს მაღალ შუქმგრძნობელობას, ანუ მაღალ ISO-ზე ხმაურის გარეშე ფოტოების გადაღებას. დღევანდელი კამერების ISO-ს მაჩვენებელი უკვე 100,000-ს აღწევს. ეს საშუალებას იძლევა, შევარჩიოთ სასრულის სიღრმე სიმკვეთრისა და გადაღების სიჩქარე დაბალი განათების პირობებშიც კი ISO-ს აწევის ხარჯზე. გარდა ამისა, მაღალი ხარისხის კამერების ფოკუსირება გაცილებით უფრო სწრაფია, რაც სერიული გადაღებისთვის იდეალურია. მეორე, ეს არის ობიექტივის მოხსნის შესაძლებლობა. შეხედეთ რა სილამაზეა. ზოგადად ცნობილი ფაქტია, რომ აპარატზე სტანდარტული ობიექტივი არავის მოსწონს, რადგან ისინი არც ისე მაღალი ხარისხისაა. კარგი ხარისხის ობიექტივის გარეშე კარგი ხარისხის ფოტოს მიღება კი ჭირს, თუმცა თუ არჩევან შეაჩერებთ შედარებით დაბალი ხარისხის და შესაბამისად დაბალი ფასის ფოტოაპარატზე, შეგიძლიათ მაღალი ხარისხის ობიექტივი მოარგოთ აპარატს და შედეგით მაინც კმაყოფილები დარჩებით. ამისთვის მხოლოდ ერთი რამ არის საჭირო: გადაიხადოთ იმაზე ბევრად მეტი ფული ობიექტივში, ვიდრე თვითონ ფოტოაპარატის კორპუსში. სარკული ფოტოაპარატები იყოფა სამ კლასად: სამოყვარულო, ნახევრად პროფესიონალური და პროფესიონალური კამერები. ისინი ერთმანეთისგან ძირითადად განსხვავდება მატრიცის ზომით, მეგაპიქსელების რაოდენობით, ჩამკეტის რესურსით, აკუმულატორის რესურსით, სერიული გადაღების სიჩქარით, ISO-ს ციფრით, კორპუსის მექანიკური სპეციფიკაციებით, ზომით და რა თქმა უნდა ფასით. მატრიცის ზომა: როგორც უკვე ვთქვით, ფოტოაპარატის შერჩევის დროს გაითვალისწინეთ მისი ზომა. რაც უფრო დიდი ზომის იქნება თქვენს მიერ შერჩეული ფოტოაპარატის მატრიცა, მით უფრო ნაკლები ხმაური აღიბეჭდება გადაღებულ ფოტოებზე. მეგაპიქსელების რაოდენობა: 20-30 ზომის ფოტოს დაბეჭდვის საშუალებას ნებისმიერი ფოტოაპარატი გვაძლევს,
თუმცა რაც ამობენ, რომ რაც უფრო ბევრი მეგაპიქსელი აქვს კამერას, მით უკეთესიო, ბოლომდე მართალიც არ არის. სინამდვილეში, თუ მცირე ზომის მატრიცაზე ბევრი მეგაპიქსელია განლაგებული, დიდი ზომის ფოტოს დაბეჭდვის შემთხვევაში, მაინც შესამჩნევად ხმაურიან გამოსახულებას მივიღებთ. აი ისო, რაც უფრო მაღალია მისი რიცხვი, მით მეტი შანსი გვაქვს სიბნელეში ფოტოს გადაღების. მართალია მაღალ ISO-ზე დაყენების დროს ცუდი განათების პირობებშიც კი ფოტო საკმაოდ ნათელი გამოდის და იმატებს ხმაურის დონე. თუმცა თუ კამერის ISO-ს რიცხვი არის 100-დან 64000-ის ჩათვლით და ISO-ს გადაღების დროს 800-ზე დავაყენებთ, ფოტო უფრო ხმაურიანი გამოვა, ვიდრე როცა კამერას აქვს ISO 100-დან 100000-ის ჩათვლით, იგივე ISO 800-ზე გადაღების შემთხვევაში. ობიექტივის დიაფრაგმა. ეს არის ობიექტივში ეგრეთ წოდებული ფთებისგან შემდგარი მექანიზმი, რომელიც იხსნება და იხურება გარკვეულ დონემდე, რათა გაატაროს ობიექტივში სინათლე. რაც მეტი ფთა აქვს ობიექტივს, მით უფრო სუფთად ატარებს სინათლეს და შესაბამისად ხარისხიან გამოსახულებას ვიღებთ. თუმცა ამის გარდა უნდა გავითვალისწინოთ დიაფრაგმის ფარდებითი ზომა, ანუ ობიექტივის წინა ლინზის დიამეტრისა და მისი უკანა ფოკუსური მანძილის შეფარდება. გავითვალისწინოთ, რაც ნაკლებია ფარდობითი ზომა, მით მეტი სინათლის გატარება შეუძლია დიაფრაგმას, რადგან უფრო დიდზე იხსნება. შესაბამისად კამერაში ხდება მეტი შუქი და დაბალი განათების პირობებში ნათელი გამოსახულების მიღების საშუალება გვეძლევა. იგი აღინიშნება F რიცხვით, მაგალითად F-ი შეფარდებული 2.8-თან ან F-ი შეფარდებული 5.6-თან. ფოკუსური მანძილი. რაც უფრო დაბალია მისი რიცხვი, მაგალითად 18 მმ, მით უფრო ფართოა ხედვის კუთხე და პირიქით. რაც უფრო მაღალია, მაგალითად 200 მმ, მის ნაკლები სივრცე ხვდება ჩვენი კამერის თვალთახედვის არეში. Crop factor full frame. ეს არის 35 მმ-იანი ფოტოფირისა, 36-24 მმ-იან დაციფრულ სენსორის თანაფარდობა. ის გავლენას ახდენს გადაღების სცენის არეალზე. ანუ რაც უფრო მცირეა crop factor-ის რიცხვი, მით უფრო ახლოსაა იგი 35 მმ-იან ფოტოფირთან და მით უკეთესია სენსორი. თუ ჩვენ შევარჩევთ full frame კამერას, მაშინ მოგვიწევს გადავიხადოთ მეტი. სამაგიეროდ გვექნება გამოსახულება ყოველგვარი ჩამოჭრის გარეშე. გამოსახულების სტაბილიზაცია. იგი ამცირებს გადაღების დროს შესაძლო არსებულ ხევებს, ასე რომ მისი დახმარებით ჩვენი ფოტო იქნება უფრო მკვეთრი. იგი არსებობს სამი ტიპის: ოპტიკური, მექანიკური და ელექტრონული. ბრუნვადი ეკრანი. დამეთანხმებით საკმაოდ მოსახერხებელია, განსაკუთრებით ისეთ პირობებში, როცა შეუძლებელია ვიზირში გავიხედოთ ფოტოს გადაღების დროს. ასე რომ არ გვაწყენს და არ გვეწყინება, თუ ჩვენს ფოტოაპარატს ეკრანის მობრუნების ფუნქციაც ექნება. კვება. არსებობს შემდეგი სახის: ლითიუმ იონური და ლითიუმ პოლიმერული აკუმულატორები, რომლებიც გამოიყენება კონკრეტულად კამერის ამართვი მოდელისთვის. შესაძლოა მსგავს მოდელზეც დავიდეს. ცუდი ისაა, რომ ეს აკუმულატორები რამოდენიმე წელში ხარჯავს თავის რესურსს, ანუ დაწერის შემდეგ მალე იცვლება ხოლმე. მათი შოვნაკი არც ისე ადვილია. სამაგიეროდ სანამ ვარგისია, იტენება მალე. არის ფსუბუქი, მცირე ზომის და მოსახერხებელი. მეორე, ეს არის სტანდარტული AA ტიპის ელემენტები. მათი რესურსი არის დაახლოებით 50 კადრი. ისინი როგორც წესი მოყვება კამერას. ასეთი ტიპის ელემენტების წყიდვა ნებისმიერ ჯიხურში შეიძლება. შეჯამებისთვის მინდა ერთი რამ თქვა. ვისაც ძალიან უნდა ფოტოების გადაღება L კლასის ობიექტივიანი full frame კამერით, თუმცა საკმარისი თანხა არ აქვს ამ ეტაპზე მის შესაძენად, არიდარდოთ. ფოტოები ხომ ჩვენი ცხოვრების წუთებია. ჩვენ ვართ აღბეჭდილები, თუ ჩვენს მიერ არ გადაღებული, ამას არც ისე დიდი მნიშვნელობა აქვს. ფოტოები მახსოვრობაა, რომელიც არ გაძლევს დავიწყების საშუალებას და რომლის თვალიერების დროსაც ჩვენი არსებობა დასტურდება ამ სამყაროში და დასტურდება მას შემდეგაც, როცა აქ უკვე აღარ ვიქნებით. ასე რომ სულ ერთია, რომელი კამერა შეასრულებს ამ ფუნქციას. თავარი მაინც ისაა, რის შემონახვას მოვისურვებთ.